კენკროვანი კულტურების წარმოება საქართველოში სულ უფრო პოპულარული ხდება. მოხმარებლის მხრიდან გაზრდილი მოთხოვნის ფონზე იზრდება ქართული ფერმერების მიერ წარმოებული კენკრის სახეობების. ჩვენი გადამღები ჯგუფი გურჯაანის რაიონის ესტუმრა, სადაც წელს პირველად სრულიად ახალი ჯიშის მაყვალი მოიყვანეს. მარიამ ჭედლიშვილი გაგვასნობს ფერმერს, რომელმაც კენკრის წარმოების მოტივაცია გარშემოყოფებსაც გაუჩინა და ახლა ერთობლივი ძალებით საექსპორტო ბაზრის მოძიებასაც ცდილობენ. რა პერსპექტივა აქვს ქართულ მაყვალს და რა გამოწვევებზე საუბრობენ ფერმერები? ნახოთ რეპორტაჟი. გურჯაანის რაიონში მდებარე ამ მაყვლის ბაღში წელს პირველად ისეთი ჯიშები მოიყვანეს, რომლებიც მოსავლის აღების პერიოდს გაახანგრძლივებდა. არაპახოლო ხსენი ნაჩესი მაყვლის ეს ჯიშები ფერმერებს შესაძლებლობას აძლევს ივნისის დასაწყისიდან ოქტომბრამდე მოსავლის მიწოდების უწყვეტი ციკლი შექმნან. ფერმერებმა გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღეს, რაც ბაზარზე კენკროვანი კულტურების მიმართ ინტერესი მნიშვნელოვნად გაიზარდა. დავყავე საადრეო, საშუალო და საგვიანო პერიოდის ჯიშებად მოვიძიე თითოულში, როგორი რა სახეობები იყო და ამის და მიხედვით ვიმოქმედეთ. ნამდვილად ამ ტაქტიკამ გაამართლა. გავაშენეთ ასეთი ჯიში, რომელიც ფაქტიურად საქართველოში არ არის, Prime R Freedom. ეს არის რემონტადული. საადრეო ჯიშები ნამდვილად მომგებიანია იმ კუთხით, რომ ბაზარზე ჯერ არ არის ეს პროდუქცია. ფასები საკმაოდ მაღალია. იზოლდი კიტესაშვილის, როგორც ფერმერის ისტორია 2010 წელს იღებს სათავეს. უეკლო მაყვლის 20 ძირით სრულიად შემთხვევით დაწყებულ საქმეს თავიდან მისი ოჯახის წევრებიც სკეპტიკურად უყურებდნენ. თუმცა წელს ფერმერი უკვე 40 ტონა მოსავლის მიღებას ელოდება. წარმატებული სტარტის შემდეგ კენკროვანი კულტურებით ფერმერის თანასოფლელებიც დაინტერესდნენ. ახლა ერთობლივად ცდილობენ ქართული მაყვალი ექსპორტზე გავიდეს. კი არის როხო 20 კილო, 30 კილო უკვე სამაგი გვირგვინი და ჩესტერი კრიფება, მაგრამ ექსპორტისთვის ეს ცოტაა. ყავს, ასე ვთქვათ, კლიენტები დავარქვათ ამას. საშუალო რგოლი, რომელსაც დუბაიშიც უნდა გატანა, ყატარში უნდა გატანა, ბალტიისპირეთში. კენკრის მწარმოებლები ფიქრობენ, რომ საქართველოში ამ მიმართულებას დიდი პოტენციალი აქვს. მთავარი გამოწვევა ცოდნის ნაკლებობაა. აქ ფერმერები საკუთარ შეცდომებზე სწავლობენ, შემდეგ გამოცდილებას ერთმანეთს უზიარებენ და სჯერათ, რომ შემდეგ წელს ნაყოფი წინაზე უკეთესი იქნება. ახლა დაფინანსების მოპოვება სურთ, რათა გადამზადების კურსები გაიარონ და უკეთესი მოსავლის მოყვანა შეძლონ. არც ცოდნის გამო ვერ მივიღეთ იმ ეტაპისათვის, ან ის დაზიანება მივიღეთ. ჩვენ ამას ყველას ვუზიარებთ, ჩვენს აი ამ შეცდომებიდან სიმწარით მოპოვებულ გამოცდილებას, რომ მათაც არ დაუშვანი შეცდომები და ეკონომიური ზარალი არ მიიღონ. წინსვლა ნამდვილად ძალიან დიდია. ვიტყვირო, გეომეტრიული პროგრესით ვითარდება კენკროვანი კულტურების წარმოება. მუდმივად ახლისციება და განვითარებაზე ზრუნვა იმისთვის, რომ ქართულმა კენკრამ საერთაშორისო ბაზრებზე საკუთარი ნიშა დაიმკვიდროს. ასეთია კენკრის მწარმოებლების ამოცანა. ამისთვის ფერმერები მუდმივად ცდილობენ მეტი ისწავლონ, მოსავლის ხარისხი გაუმჯობესონ და დაამტკიცონ, რომ ქართული კენკრა კონკურენტუნარიანია. ამ პროცესში კი მთავარი სტიმული ის შედეგია, რომელსაც თავად ვეხედავენ.